მოგესალმებით, ტელეკომპანია ბორჯომის პირდაპირ ეთერში დღის ქრონიკა. ახალ ამბებს მე მაია მამასტარაშვილი გაგაცნობთ. დღევანდელ გამოშვებაში ნახავთ. ბინის გაქირავებიდან მიღებული შემოსავალი 20%-ის ნაცვლად 5%-ით დაიბეგრება. ფაკურიანის საავადმყოფო სადაზღვევო კომპანიისგან სახელმწიფო გამოისყიდის. Taurova regionebshi proektebis subsidirebas gegmavs regionebis ganvitarebis gegma sazogadoebistvis tsnobili martidan gaxteba. Amis shesakheb premier-ministrma taurobis khdomaze ganatskhada. Rogorc Irakli Gharibashvili aghnishnavs ukve randomime tvearats misi davalebit ekonomikuri gundi regionebis ganvitarebis gegmaze mushaobs. Chven titul regioni detalurat shevisavit avser titul rayonis resursebi potentsiali kartsebuli. Ჩვენ ვაპირებთ მარტის თვიდან დავიწყოთ აქტიურად ამ გეგმების პრეზენტაცია, ჩვენ ასევე ძალიან მჭიდრო თანამშრომლობთ კერძო სექტორთან და ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ აქტიურად თავრობა და კერძო სექტორი ვითანამშრომლებთ, ჩვენ სუბსიდირებას გაუკეთებთ ძალიან ბევრ პროექტს რეგიონებში, რომელიც გამოიწვევს რეგიონების გამოცოცხლებას და იქ ეკონომიკის გამოცოცხლებას და სამუშაო ადგილების შექმნას. Და ასევე წელს ველოდებით, რომ მაქსიმალურად უნდა გავააქტიუროთ აწარმოების საქართველოში პროგრამა და რაც შეიძლება მეტი საწარმო შექმნათ ერთად, ერთობლივად. მთავრობა კიდევ ერთხელ აფიქსირებს, რომ ვართ აბსოლუტურად მოწოდებული, რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ კერძო სექტორს და შექმნათ მეტი სამუშაო ადგილები. ბინის გაქირავებიდან მიღებული შემოსავალი 20-ის ნაცვლად 5%-ით დაიბეგრება. ამის შესახებ განცხადება დღეს პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. როგორ აფასებენ ახალ ინიციატივას ბორჯომში, ნახეთ სიუჟეტში. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს მთავრობის ხდომაზე ახალი ინიციატივა გააჟღერა. საინტერესო იქნება საცხოვრებელ ბინის გამქირავებელ ფიზიკური პირებისთვის. კერძოდ, ბინის გაქირავებიდან მიღებული შემოსავალი დაიბეგრება 5%-ით, ნაცვლად 20%-ისა. ბორჯომში, საკურორტო ქალაქში, ზაფხულის სეზონზე ბინას ბევრი აქირავებს. კერძო პირები აცხადებენ, რომ 20-ის ნაცვლად 5%-ით დაბეგურა მათ შემოსავალზე დადებითად აისახება. ის 5%, რომელსაც სახელმწიფო იტოვებს. აი, რატომ უნდა გადააღდებნონ კერძო პიროვნებებს? სასტრო წარმოადგენლებს აქვთ დიდი ობიექტები, სადაც ერთდროულად დაისვენებენ დაუშვათ 100, 150, 200 და შეიძლება მეტი ადამიანები და შემოსავალიც მეტი ექნება და როცა მეტი ექნება შემოსავალი, ის ადამიანები უნდა დაიბეგრონ და რაღაცა შეღავათები უნდა გვიცენ სახელმწიფოს და ადამიანი, რომელსაც ორი ოთახი, სამი ოთახი აქვს და აქედან ერთ ოთახს გააქირავებს, აიღებს ლუკმა პურის ღირებულებას და იმასაც, რომ 15%-ს და 20%-ს გადააღდებინებ, ესა არის ძალიან ძალიან დიდი დანაშაული სახელმწიფოს მხრიდან. თვითონ ვისიცა ბინა, იმისთვისაც კარგი იქნება და შემოსავალი იქნება, თავი ნაკადი როგორი იქნება. ფაკურიანის საავადმყოფოს კერძო სადაზღვევო კომპანიისგან სახელმწიფო გამოისყიდის, განაცხადა დღეს ჯანდაცვის მინისტრმა. ფაკურიანის სამედიცინო ცენტრთან ერთად სახელმწიფო კიდევ სამ საავადმყოფოზე აიღებს პასუხისმგებლობას. რატომ ვერ სთავაზობდა საჭირო სამედიცინო სერვისებს ფაკურიანის სამედიცინო ცენტრი ადგილობრივებს და კურორტის სტუმრებს, ნახეთ სიუჟეტში. სამედიცინო ცენტრი ბაკურიანში, რომელიც სადაზღვევო კომპანია GPI-მ 2011 წელს ააშენა, დღეს ჯეო ჰოსპიტალსის დაქვემდებარებაშია. ცენტრი უახლოეს მომავალში ჯანდაცვის სამინისტროს დაექვემდებარება. ეს ინფორმაცია დღეს ჯანდაცვის მინისტრმა გააჟღერა და სახელმწიფოს მხრიდან საავადმყოფოს გამოსყიდვის მიზეზებზე ისაუბრა. ფორმატი საავადმყოფო იყო კერძო კომპანიების მართვაში, მათ არ ქონდათ ვალდებულება, რომ სრული მასშტაბით შეენარჩუნებიათ სამედიცინო სერვისები და ამით ისაფრთხილებოდა ამ რაიონების მოსახლეობას. გარდა ამისა, მეორე ფაქტორი იყო დიდი რაოდენობით ძველი დავალიანება საავადმყოფოს პერსონალის მიერ. ამით მიღწეული იქნება ამ რაიონებში სრული მასშტაბის სამედიცინო უზრუნველყოფა რაიონის მოსახლეობისთვის. აღნიშნულ სიახლეზე დღეს კომენტარი გააკეთა ბორჯომის ჯეო ჰოსპიტალსის სამედიცინო ცენტრის მენეჯერმა. ირაკლი დიასამიძე აცხადებს, რომ ბაკურიანის საავადმყოფო არარენტაბელურია. პრობლემებთან არის დაკავშირებული, მივაწოდოთ ყველა სერვისი, რაც ვალდებულებით იყო თავიდანვე განსაზღვრული და შესაბამისად სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება, რომ გადასულიყო სახელმწიფო დაქვემდებარებაში. თანამშრომლების პრობლემაც, ხელფასების პრობლემაც შეიქმნა, ვინაიდან ისე გამიმეორებ, რომ ყველა სერვისის მიწოდებასთან დაკავშირებით პრობლემა იყო
და ფაქტიურად შეიძლება ჩვენ და ქონოდა გადაწყვეტილება რომ ყველა სპეციალისტი ადგილზე ყოფილიყო და რეალურად მოთხოვნა არ იყო მაგაზე. მთელი წლის განმავლობაში ხელფასების გაცემა უკვე პრობლემას არ მოადგენდა. ბაკურიანის სამედიცინო ცენტრი 5 საწოლზეა გათვლილი და იქ მუდმივად 15 თანამშრომელი 5 განყოფილებაში მუშაობს. რას შეცვლის ადგილობრივებისთვის და ბაკურიანის სტუმრებისთვის სახელმწიფო აღნიშნულ ცენტრში და მიაწოდებს თუ არა ყველა საჭირო სერვის პაციენტებს ფლობელის შეცვლის შემდეგ გამოჩნდება. ბორჯომის მხარეთ მცოდნეობის მუზეუმში სკოლამდელი ასაკის 35-მდე აღსაზრდელს ბორჯომის ისტორია გააცნეს. ადგილი, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ასე ერქვა ღია გაკვეთილს, რომელიც ლიკანის მესამე საბავშვო ბაგა-ბაღის აღსაზრდელებს პედაგოგებმა ჩაუტარეს. დეკემბრის თვეში ჩვენ გვყავდა ლიკანის საბავშვო ბაღიდან ყველა ბაღის და ყველა ჯგუფის ბავშვები ჩამოყვანილი მუზეუმში და ათვარიელეს მუზეუმი ძალიან მოეწონა და აქედან გამომდინარე შემდეგ უკვე უფროსი ჯგუფის სკოლამდელი ასაკის ბავშვების დაინტერესებით ჩვენ წლიურ გეგმაში ჩავსვით ეს გაკვეთილი. ბავშვები კმაყოფილები არიან ამით, ძალიან უხარიათ ისევ რომ მოხდნენ აქ. ახლა კი ნახოთ ხვალინდელი ამინდის პროგნოზი. ხვალ 20 თებერვალს ბორჯომში მცირე თოვლია მოსალოდნელი. ჰაერის მინიმალური ტემპერატურა -4, მაქსიმალური კი 1 გრადუსი დაფიქსირდება. დილიდან ღრუბლიანი ამინდი იქნება, დილის 10 საათზე ტემპერატურა 1 გრადუსი. თოვლია მოსალოდნელი 13 საათიდან ტემპერატურა ასევე 1 გრადუსი. 1 გრადუსი დაფიქსირდება 16 საათზეც. ნალექი შეწყდება 19 საათიდან, მაქსიმალური ტემპერატურა -3 გრადუსი. -4 გრადუსი იქნება 22 საათზე. რაც შეეხება მომდევნო დღეების ამინდის პროგნოზს, ზედა ღრუბელი დაფიქსირდება 21 თებერვალს სითბო 2 გრადუსი. 7 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა 22 თებერვალს. 9 გრადუსი დაფიქსირდება 23 თებერვალს. ღრუბლიანობა მოიმატებს 24 თებერვალს სითბო ასევე 9 გრადუსი წვიმაა მოსალოდნელი 25 თებერვალს ტემპერატურა 10 გრადუსი. ასეთი იყო ახალი ამბები დღეისათვის. მე ხვალამდე გემჩდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.